მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კვირის აქცენტი, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში კიდევ ერთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს გაგაცნობთ, რომელიც კენჭისყრის ახალციხე ადიგენი ასპინძა ბორჯომის საარჩევნო ოლქში. ეს არის გელა კვარაცხელია, პარტიიდან დავით ჭიჭინაძე ტრიბუნა. მოვისმენთ მის ხედვებს რეგიონის განვითარებასთან დაკავშირებით და არაერთ საკითხთან დაკავშირებით. მოგესალმებით ბატონო გელა, მადლობა რომ ხართ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ტოპში. მოგესალმებით და დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ბატონო გელა, სანამ დავიწყებდეთ საუბარს, მე მინდა რომ ჩვენმა მსმენელებმა და მაყურებლებმა ნახონ თქვენი მოკლე ბიოგრაფიული ექსკურსია, ასე ვთქვათ, წარმოდგინოთ და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი. სასურველი იქნება ალბათ. გელა კვარაცხელია დაიბადა 1966 წლის 30 იანვარს. დაამთავრა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი სამრეწველო ელექტრონიკის სპეციალობით. სამუშაო გამოცდილება. 1988-91 წლებში იყო კომკავშირის საქალაქო კომიტეტის ინსტრუქტორი და განყოფილების გამგე. 1991-92 წლებში საქართველოს ბავშვთა ფედერაციის საზოგადოება პატარა მამულიშვილის ეკონომიკური და კომერციული საქმიანობის ცენტრის დირექტორი. 1992-95 წლებში რუსთავის ახალგაზრდული ცენტრის პრეზიდენტი. 1995-96 წლებში ქვემო ქართლის მხარის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის კანცელარიის მმართველი. 1996 წლიდან საქართველოს მოქალაქეთა კავშირის ქვემო ქართლის სამხარეო ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი. 1999-2004 წლებში იყო საარჩევნო ბლოკ საქართველოს მოქალაქეთა კავშირის პარტიული სიდგასული პარლამენტის წევრი. ამავე პერიოდში იყო ეროვნულ ურთიერთობათა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. 2003 წელს სამი თვით მუშაობდა სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის პოსტზე. ობრუნდებით სტუდიაში ბატონო გელა, მოვისმინეთ თქვენი ბიოგრაფია, დავიწყოთ უკვე საუბარი. ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ სამხრეთის გარეჯოსთან ახსენეთ, რომ 2018 წლამდე იყავით ქართული ოცნების წევრი, შემდეგ როგორ მოხდა თქვენი უკვე დავით ჭიჭინაძე ტრიბუნასთან შეერთება და როგორ იწყებთ მოგელთამწინა საარჩევნო კამპანიას? 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების ჩათვლით ალბათ ვიღავი ქართული ოცნებაში და მინდა ვთქვა, რომ ქართული ოცნება დაარსების დღიდან იყო საშუალება იმისთვის, რომ ის არსებული რეჟიმი, ის არსებული მდგომარეობა, რაც იყო, ხა მინდა შევეცადო, რომ წარსულზე ნაკლებად ვილაპარაკო თანამედროვეზე, თუ გამექცა გამაჩერებ ხოლმე ეს თემა. კარგი. არსებული სიტუაციის შესაცვლელად იყო ერთადერთი რეალური შესაძლებლობა 2012 წელს ქართული ოცნება და ეს სურვილი, რომ მარტო მე და საქართველოს მოსახლეობის უმეტესობასაც როგორია, ეს დაადასტურა 2012 წლის არჩევნებმა. შემდეგ უკვე ამ სისტემის რეორგანიზაციის, დინამიურად განვითარების, ქვეყნის სიტუაციიდან გამოყვანის და შემდგომი გან ყველა შემდგომი დაგეგმილი ღონისძიებები ტოვებდა უკმარისობის გზნობას თავიდან მხოლოდ. და იყო სულ განცდა იმის, რომ აი ეხლა ეს გამოსწორდება, ალბათ შეიცვლება როგორც ეკონომიკური მდგომარეობით, მაგრამ უპირველესი და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო სამართლიანობის აღდგენის და თვითონ სამართლებრივი სივრცის მოწესრიგების, მართმსაჯულების მოწესრიგების პრობლემა იყო ეს სისტემის, ამ სისტემის. უპირველესი ეს იყო, ეს რომ გასწორებულიყო და უშადო თვლი, რომ დღესაც არ არის ეს გასწორებული და რიგ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ალბათ რიგ შემთხვევაში რაღაცა მომენტიც გაუარეს და იმიტომ რომ როცა არ დგება სამართალი, სადღაც იჩენს ხოლმე თავს ის, რომ ტენდენცია რჩება ტენდენციად. ფიქრობ, რომ ეს იყო მნიშვნელოვანი, ამას მოყვა რა თქმა უნდა შესაბამისად ეკონომიკური პრობლემები, მოყვა პოლიტიკური პრობლემები და ვთვლი, რომ მე ხშირად მისვავენ ხოლმე ამ შეკითხვას როგორც ჟურნალისტები, ასევე ნეიტრალური ადამიანები, რომ ნუ თუ რაღაც მოვლენები არ იყო იმის გამსაზღვრელი, რომ ეს გადაწყვეტილება 2018 წლამდე მიმეღო. როცა გუნდის შემადგენლობაში ხარ, ესე ვთვლი, და როცა შიგნით ხარ გუნდში, გადაწყვეტილება მიღებული გაქვს, ვფიქრობ, რომ სულ იტოვებ იმედს, სულ გაქვს იმედი, რომ შეიცვლება. რაღაც შეიცვლება და 2018 წელს ბოდიში, რომელ წელს შეუერთდით ქართულ ოცნებას? დაარსების დღიდან, პრაქტიკულად. პრაქტიკულად დაარსების დღიდან, დიახ. ნუ ხა შეიძლება ერთი თვე იყოს სხვაობა. რაც არ ვიყავ თბილისში. კი ბატონო, თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლებლობები ამოწურეთ ამ გუნდში, ამიტომ დატოვეთ და გადახვედით სხვა პარტიაში? ხო, სხვათა შორის თქვენთან ზუსტად სამხრეთის კარიბჭეს სათაურში გამოვიდა ზუსტად ესე, რომ ქართულმა ოცნებამ ამოწურა შესაძლებლობები და
მე იმისათვის რომ შემერბილები ეს მომენტი რომ ჩემს ძველ გუნდს ესე მკაცრად არ ჩემი თავით ამოწურებეთ კი თუმცა ვფიქრობ რომ უფრო მკაცრი განცხადებები შეიძლება რომ გაკეთდეს კი ბატონო გავაკეთეთ მკაცრი განცხადებები თუმცა მანამდე ქართულ ოცნებამდე პერიოდი გავიხსენოთ შესაძლებელია ახლა თქვენ ვერ გიხსენებენ ადგილობრივები მაგრამ აუცილებლად ემახსოვრებათ ალბათ რაღაცა თქვენთან დაკავშირებული რაღაც საქმე ხო არ ვიცი რაღაცა ფაქტი მე მაინც მგონია რომ ემახსოვრებ კი 2003 წელს თქვენ 3 თვით ალბათ 3 თვით 3 თვით იყავით გუბერნატორი სამცხე-ჯავახეთში და აქედან უნდა გიცნობდნენ ადამიანები ახლა წლების შემდეგ ისევ დაბრუნდით რეგიონში და იყრით კენჩს ნუ სამცხეში მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც რაღაცნაირად ეხებით სამცხე-ჯავახეთს ჯავახეთსაც შეეხებით ალბათ ისეთი ფორმა მიიღო რომ ლამის გუბერნატორის არჩევნები ხო, ოლქი ისე ჩამოყალიბდა. კი ბატონო, როგორ აპირებთ ბატონო გელა ამ წინასაარჩევნო კამპანიას, როგორ აპირებთ ხალხის დახმარებას, რატომ უნდა მოგცენ ადგილობრივებმა თქვენ ხმა? დიახ, აი ეს ყველაზე მთავარი შეკითხვაა, რომელზეც მე თუ მოვახერხებ და ამას სწორ პასუხებს გავცემ, მოსახლეობამდე მივიღან, მე დარწმუნებული ვარ წარმატებაში. ანუ ორი კითხვაა, ესეთი ძირითადი. რატომ სამცხე-ჯავახეთი? უბრალოდ სამი, რატომ ეხლა და რატომ ტრიბუნა? აი ახლა ამას თუ მოახერხებ მე და უნდა ვეცადო თქვენი დახმარებით, თქვენი გადაცემით, სხვა გადაცემებით ადამიანებთან ურთიერთობაში. ვთვლი რომ 2003 წელს ჩემი აქ საქმიანობა შეიძლება დაერქვას, აი შუაგზაზე კი არა, დასაწყისში დაწყებული ძალიან კარგი საქმეების შეწყვეტა, რომელიც მოხდა გადატრიალების გამო, სახელმწიფო გადატრიალების გამო. იყო ულევი გეგმები იყო, იყო ძალიან ესე მე ყოველ დღე არ ყოფნი და დღე რომ ახალი წარმატება, ახალი საქმე გაგვეკეთებინა. ეს რეგიონში, სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. აა, სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ჩემი გუბერნატორობის პერიოდს, რწმუნებულობის პერიოდზე საუბრობ და მაშინ პრეზიდენტის რწმუნებული. დიახ, პრეზიდენტის რწმუნებული იყო, სამცხე-ჯავახეთის მხარეც არ იყო, ჩამოთვლა იყო რაიონების, რომელიც შედიოდა რწმუნებულის კომპეტენციაში. მის დაქვემდებარებაში ესე ვთქვათ. და ყოველი საქმე რითაც დღეს ვახსოვარ აქ და შეიძლება რომ ვახსოვდე ადამიანებს ახალციხეში, ნინო წმინდაში, ნუ ბორჯომში ნაკლებად, იმიტომ რომ ბორჯომი ეკონომიკურად რეგიონში ყველაზე ძლიერი რაიონი იყო და ჩათვალეთ რომ სოციალური და საერთო ფონზე სოციალური ეკონომიკური პრობლემების გადაწყვეტა იქ ბევრად იოლი იყო და ცნობილი კურორტი იყო ალბათ. ცნობილი კურორტი იყო, ბორჯომის წარმოება ქმნიდა იმხელა გადასახადს ადგილობრივ ბიუჯეტში, რომ ეს იძლეოდა საშუალებას, რომ იმდინარე საკითხები გადაწყვეტილიყო და შეიძლება ითქვას, რომ იმ მოკლე პერიოდში ვისარგებლე მე ამ ამოსუნ თქვით და ბორჯომ სერიოზულად დავაკლდი. ბორჯომთან დაკავშირებით პრაქტიკულად ჩვენ მაშინ გადაწყვეტილებები სამხარეო დონეზე და სამხარეო მხარდაჭერით არაფერი არ განხორციელებულა ბევრი, თუმცა რა თქმა უნდა რაც ხორციელდებოდა იგივე გზების დაგება იყო იმ პერიოდში, რაც ბორჯომში შესაძლებელი იყო და კეთდებოდა. იმ პერიოდში დაიწყო დიდველის განაშენიანება და ჩვენ ფაქტიურად 4 დღის ჩამოსული ვიყავი, რომ დაიწყო საბაგირო გზის მშენებლობა დიდველზე. ეს პერიოდია. ასე რომ რაღაც გონიზებები ხორციელდებოდა, მაგრამ მე სადაც მე თვითონ არ ვიყავი, არ ვიღებდი მონაწილეობას რაღაც საკითხების გადაწყვეტაში, ვთვლი რომ იმ პერიოდში ეს ვერ მოახერხებ მე სპირადად. რაც შეეხება ადიგენს, იქ ძალიან ზედაპირულად გარკვეული გზების დამუშავება მოახერხეთ და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ენერგეტიკული, ნუ სერიოზული პრობლემა იყო, დეფიციტი იყო ელექტროენერგიის და ჩვენ მოახერხეთ, რომ ამის სისტემატიზაცია მოგვეხერხები ადიგენში. ანუ სამართლიანობის პრინციპი შეგვენარჩუნებია, რომ სადა როცა დენი არ იყო იმ რაიონებს და იმ სოფლებს თანაბრად გაგვენაწილებია ის რაც იყო და არ გაჩენილიყო ის განცდა, რომ ვიღაცას აქვს დიდხანს, ვიღაცას აქვს ნაკლები ხანი. პრობლემა იყო, ჩვენ მე მინდა გითხრათ, რომ აი იმ სამი თვის განმავლობაში თუ რამე შეიძლებოდა, რომ ადიგენში წარმატებულად გაგვეხორციელებია, იყო ეს და მინდა ვთქვა, რომ ალბათ მაგიტობაც დაიჯერეს ადამიანებმა და მოგვცეს მაშინ ხმა, ორი საბავშვო ბაღის შეკეთება მოხერხდა დროს და სკოლაში შევავლეთ ხელი. ძალიან კარგი. ახლა რა ახალციხეში? ახალციხეში ყველა მნიშვნელოვანი რამე იყო ახალციხე. ახალციხეში ჩვენ მოახერხეთ ის, რომ ის რაც ადამიანებს ეგონათ, რომ 10 წლეულებით არ წყდებოდა და წყალი არ იყო, ა
არიყო ქალაქის ცენტრში, არიყო საბარგოს დასახლებაზე, ხო, უბრალოდ ჩვენს ყველა რუსულად მოვაბოთ ხოლმე და თარგმანში სულ მიჭირს, საბარგოს დასახლებაზე მოვახერხეთ და ეს საკითხები გადავწყვიტეთ, ერთი გადავწყვიტეთ 10 დღეში და მეორე გადავწყვიტეთ 2 კვირაში. ეს იყო 10 წელი, 12 წელი, 15 წელი, რომ წყალი არიყო. ჩვენ რომ დაგვცლო და ჩვენ ვფიქრობდით, რომ კარგი პროექტი დაიწყო ბორჯომ ხარაგაულის ტყეპარკის განვითარების კუთხით, საერთაშორისო ორგანიზაციებმა დაიწყეს წყლის მოგვარების მოწესრიგების პრობლემა და ჩვენ ამ პროექტს გერმანულ ფონდთან ერთად მაშინ უერთდებოდით წარმატებულად და ალბათ ახალციხეში გადავწყვიტავდით წყლის პრობლემას მთლიანად. თუმცა იმ დროს, იმ ერთი თვის განმავლობაში ახალციხეში წყლის პრობლემა არ იყო. კი ბატონო. ახლა როგორია თქვენი ხედვა? ანუ ადამიანებმა იმიტომ უნდა მოგცენ ხმა, რომ ესეთი პროექტები განხორციელდეთ 2003 წელში ადგენი ახალციხე ბორჯომში, ანუ თქვენ როგორ თვლით? რატომ უნდა მოგცენ ადამიანებმა? ანუ თქვენ ესე იგი თვლით თუ არა, რომ ეს არის საკმარისი, ხო? არ თვლი, ეს არის საკმარისი, ეს არის წინაპირობა იმის, რომ რასაც ახლა მე ვიტყვი, იმ ადამიანებს კონდეთ შედარების საშუალება, რომ მაქვს გაკეთებული რამე, მართლა შემიძლია ავაკეთო თუ? ანუ ეს არის შეხსენება იმ ადამიანებისთვის. ხო, ეს არის უბრალოდ ადამიანები, ვინც არ იცნობს იმ პერიოდს და არ მიცნობს, უბრალოდ ეს არის საშუალება, რომ იკითხონ, რომ ეს მართლა ესე იყო, იტყუება, მართლა გაკეთდა ეს, არ გაკეთდა. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ჩვენ შეუძლებელის მიღმა შევძელით ეს. არავის არ ჯეროდა, რომ 10 დღეში მოგვარდებოდა რაღაცა პრობლემა და 2003 წელში თუ ნამდვილად 10 დღეში მოგვარდა, სად იყო მანამდე? მე ხო, რა თქმა უნდა, ზუსტად ეს არის და ეხლაც ამ განწყობით ვბრუნდები ბეაკ. ეხლაც იგივეს ვამბობ, რომ ეხლა რაც გონიათ, რომ მოუგვარებელია, გადაუწყვეტელია და რაღაც, აქ შეიძლება სერიოზული მონაწილეობის მიღება, მაგრამ უყურეთ რა შეასაქმე, მართალია, მაშინ ვიყავი აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი და რა თქმა უნდა სუს სტატუსი იყო და ეს პირდაპირ ეხებოდა მაშინ წმუნებულ შეიძლება ითქვას. ეხლა სურვილი მაქვს და ეხლა ფორმატი არის, რომ პარლამენტში მოხვდე და პარლამენტიდან გავაკეთო ის საქმეები, რომელიც რეგიონს ჭირდება. რა თქმა უნდა, სხვადასხვა სპეციფიკა, სამართლიანად გვაკრიტიკებენ პოლიტიკაში ჩახედული და ქვეყნის სამართლებრივად მოწყობის მწოდნეები, რომ არ არის ადეპუტატო მანდატი იმისთვის, რომ აკეთო ყოფითი პრობლემებზე იზრუნო წყალზე და ამისთვის არსებობს თვითმმართველობები, არსებობს ადგილობრივი ხელისუფლება და მათი საზრუნავია. და როდესაც ჩვენ პარლამენტის წევრობა გსურს და ამ მანდატით ვიდიხარ მოსახლეობას და ეუბნები, რომ ეხლა მე ამ საკითხებს მოგიგვარებთ, ამისათვის თავისი ჯიბიდან იხდიან უზარმაზარ ფულს, სულ სხვა ხალხს ხდიან ამისათვის ფულს, იმათმა მოაგვარონ. ამიტომ პირველ რიგში თუ შეიძლება, რომ ჩვენ ფუნქციას რამე რქვას და ერქვას და დაბრუნება და ეფექტური, ეს არის ის, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში უნდა მოგვარდეს ის საკითხები, რომ ადგილობრივი ხელისუფლება გახდეს ეფექტური. კი ბატონო. საკანონმდებლო დონეზე უნდა მოგვარდეს ის პრობლემები, რომ რატომ არის, რომ რეგიონის და მთელ საქართველოში ადგილობრივი ქონების 80% ცენტრალური ხელისუფლება განკარგავს და მხოლოდ 20% განკარგავენ ადგილობრივს და ადგილობრივი ფინანსების 90% განკარგავს ცენტრალური ხელისუფლება და 10% ადგილობრივი. ეს უნდა მოგვარდეს, ეს უნდა გადადგეს საკანონმდებლო დონეზე. შემდეგ ფუნქციონალურად უნდა გავაგრძელოთ თვითმმართველობა. რას ნიშნავს ეს? არჩევითი მერი და თუ არაფერს არ დაახვედრებ კაბინეტში და სამოქმედოდ, იქნება მხოლოდ არჩევითი მერი და არჩევნების დისკრედიტაცია მოხდება, როგორც არჩეული ხელმძღვანელის დისკრედიტაცია მოხდება და ხალხი იტყვის, რომ აი თურმე და არჩევნებს დააბრალებენ, არჩევის ბრალი ყოფილა, რომ ის არის უმოქმედო. ამიტომ ეს უნდა გასწორდეს, ადგილობრივ ხელისუფლებაში უნდა დაბრუნდეს ის ფუნქციები, რომელიც არის ადგილობრივ ხელისუფლების ფუნქციები. ამას უნდა შეუწყოს ხელი საპარლამენტო წარმომადგენლობამ, ამას უნდა შეუწყოს ხელი დეპუტატმა პირველ რიგში და ამ სისტემამ უნდა დაიწყოს მუშაობა ეფექტურად. და პლუს პარლამენტის წევრს აქვს მონიტორინგის უფლება, რომელიც ადევნებს თვალყურს იმპლემენტაციას იმ კანონებისას, რომელ კანონებსაც იღებს და პრიორიტეტს რომელ კანონებსაც ანიჭებს. ეს რეგიონთან დაკავშირებით. რაც შეეხება უპირველეს ფუნქციას, ტრიბუნ პოლიტიკური გაერთიანება დავით ჭიჭინაძე ტრიბუნას უშუალო ფუნქციას, ეს არის ეკონომიკური მოდელის დანგრევა, რომელიც არსებობს დღეს. ეს არის ბანკებზე და მდიდრებზე მორგებული ეკონომიკური მოდელი. ეს არის პირდაპირ გეუბნებით საბანკო ოლიგარქია. არ შეიძლება ისე იყოს მოწყობილი ქვეყანა, რომ მდიდრები მდიდრდებოდნენ და ღარიბები ღარიბდებოდნენ. კონკრეტულად რას გააკეთებთ იმისთვის, რომ აი ეს სისტემა დაინგრეს, როგორც თქვენ ახსენეთ? პირველი, საკონსტიტუციო მოთხოვნა, ბანკები არ უნდა ასრულებდნენ არაპროფილურ საქმიანობას. ეს წერია კანონში და ბანკები ამას არ ღვევენ. არცერთ ბანკს არ აქვს უფლება ქონდეს თავისი სამშენებლო დეველოპერული კომპანიები, თავისი კლინიკები და ბიზნესი.
იმიტომ რომ თქვენ წარმოგიდგენიათ კონკურენცია, როდესაც იგივე ბანკში მიდის ადამიანი ანალოგიური პროექტით და ითხოვს ბანკისგან ფინანსურ მხარდაჭერას და ამ დროს ბანკს აქვს იგივე საქმიანობა. როგორ წარმოგიდგენთ, ამდენად სამართლიანია კონკურენცია და დღეს ეს ხდება ყოველ დღე, ყოველ ნაბიჯზე და უფრო მეტიც ისინი სარგებლობენ ამით და მომქმედ ბიზნესებსაც კი აჩერებენ იმისათვის, რომ თავის ხელი შეუწყონ. საქართველოს გაჩერდა, დაკეტეს პანდემია, არის საშინელი უბედურება და ერთადერთი ინსტიტუტი, რომელიც ამ დროს მოგებაზე გადის, ეს არის ბანკები. შესაბამისად, უნდა შეიძლება გავიდნენ მოგებაზე. როგორ? როგორ გავიდნენ მოგებაზე? ანუ მათ არ შეწყვიტეს მიღება საპროცენტო განაკვეთის და მაგის გარდა ხელისუფლებამ საქართველოს ხელისუფლებამ დააფინანსა ის სამი თვე ბანკებისთვის, რაც მათ ჭირდებოდათ ამ ხელისუფლებამ ხელი შეუწყო, რა თქმა უნდა, ხელი შეუწყო. მე მინდა მოვისმინოთ. ბანკები გავიდნენ მოგებაზე, აი ესე როცა ყველამ რო წავაგეთ მაშინ და ყველა რო გავჩერდით იმ პერიოდში. მე მინდა მოვისმინოთ ადგილობრივების აზრი, რისი მოგვარებაა საჭირო ჯერ ჩვენს რეგიონში, რადგან ქვეყანაში სხვადასხვა ბანკებსაც ახსენებენ, ისინი წყალსაც ახსენებენ, გაზსაც ახსენებენ და პანდემიას, ხო. მოვისმინოთ და შემდეგ უკვე განვაგრძოთ საუბარი. გელაკარაცხელიას არ ვიცი. ეს ის მაჟორიტარობის კანდიდატო. აქ არის ხო? ეგაც. კარგი იქნება თუ ყველა პრობლემა რაც აქ წყლის სასმელი წყალია ძირითადად აქ. და სოფლის მეურნეობაში თუ რაიმე სუბსიდიები გახორციელდება, დახმარება თუ იქნება რამე. სამცხე ჯავაკესში შემოკარგო ძალიან ბევრი რამეა მოსაგვარებელი, მაგრამ აი ეს კანდიდატები არც ერთი არ მომწონს მე ისე რომ არც სურვილი არ გამაჩნია. შევეგუები რაც იქნება. ყოვილად ნუ იყრიან. მე მაგათად ბიულოტის დავხემ და არ ახმას არ მიწ. რა სისულელია. ამდენი ხანი არაფერი არ გაუკეთებია, თითიტიცი არ დაუდი, არავისთვის არაფერი გაუკეთებია, ეხლა მოვა და გააკეთებს. რა შეკვირდება ნეტა? საინტერესოა. მოსავლე ახალგაზრდობის სახლი აქ არ არის. ხელოვნების სახლი აქ არ არის, კულტურის სახლი აქ არ არის, სპორტდარბაზი აქ არ არის და ახალგაზრდებს თხოვენ რომ ისწავლონ, სად ისწავლონ ქუჩაში რა? სიგარეტის წევა? ხაია რომ ხალხში გაიგო ხალხის აზრი და შემდეგს კი ბატონო. მოაგვარო ხალხის რაც უჭირს, რაც ულხინს, უყველაფერი რაც საჭიროა. საერთოდ მარტო ფულზე ნუ იფიქრებე, ხალხზე იფიქრო. მარტო ფული არ არის აქ ყველაფერი. იფიქრო ხალხზე, ხალხზე, ერზე, ქართველებზე. არასებობს ვარიანტი რომ ვინმე რამე გააკეთებს. 2 კილო კარტოფილს დაურიგე მე ხალხსა და ხმას აძლევები. ეგ არის მაგაც საქმე. უნდა იზრუნოს ამ თავრებამ რომ ათოკოს ამ გრიალი ზოგიერთი ბანკების ბენზინ გასამართი სადგურების ელექტროენერგიის ხასების და აფთიაქების. იმიტომ რომ ესენი ზემოგებაზღებულობენ. ხალხი გაჭირებული არის წამას ვერ აყიდულებს. მე მაგალითად ახლა სად თვალთ არ ვიხედები და არა აგვაქვს ფული რომ გამოვყოთ. არა და მალე დაბრუნდები იქ მიემუნება. თუ გამოგეთი შემატვალი. ვიყავი და არაფერ დახმარება, არავითარ 77 წლისა. არავითარ დახმარება არ იძლევა. რა უნდა ხმა უნდა მიწე, ვის მიწე ხმა? ჩვენ ახალგაზრდობაში მაგალითად შულო იყოს ქარხნები, ფაბრიკები, უმუშავარი სკოლის ბავშვები მუშაობდნენ მაშინ. ახლა ამ ხელა ბიჭები არიან, ცოლშვილი ყავთ ისი და უმუშავრები არიან. დაბრუნდი სტუდიაში, გავაგრძელოთ საუბარი. მოისმინეთ ალბათ ადამიანების აზრი, რას ფიქრობენ, ისი გამოსწორება უნდა, რამდენად შეგიძლიათ აი ამ პრობლემების მოგვარება, ჩვენ წეღან კი ვისაუბრეთ ვრცლად ამის შესახებ, მაგრამ კონკრეტულად რას შესთავაზებდით ამ ადამიანებს, რას დაპირდებოდით ასე? ჩვენ ზოგადად თქვით, რომ დაუშვათ საპარლამენტო და სადეპუტატო მანდატი რის საშუალებას იძლევა და როგორ, მაგრამ შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ რასაც ეს ადამიანები ამბობენ საბოლოო ჯამში, მაინც არის დეპუტატის მოსაგვარებელი ოღონ, რა თქმა უნდა, სხვა ბერკეტებით, ან საკანონმდებლო ნორმატიული. უბრალოდ უნდა დადგინდეს, სად ხდება პრობლემა. პრობლემა არის ნორმატივებში, რომელსაც იღებს ქვეყანა და სისტემას, რომელსაც დგას და ნამდვილად ამაშია პრობლემა, თუ პრობლემა არის მერე კონკრეტულ ადამიანებში, რომლებიც ან ასრულებენ კარგად ამ თავის მოვალეობებს, ან არ ასრულებენ. ერთადერთი ხაზი რას მინდა გაუსვა?
ახლა სახელმწიფო წრეები როდესაც ისმენენ ამ ყველაფერს, ეს ახლა თქვენი ბრალია, რომ არც ერთი ადამიანი ტაშს რო არ უკრავს და არც ერთი ადამიანი რო არ ამბობს რომ რა კარგია ცხოვრებაო და აუცილებლად უნდა. როგორ ხდება ხოლმე რომ ასეთი გამოკითხების მერე 60%-ს რო აცხადებენ პირდაპირ ეთერში, რომ 60% გვიჭერს ხარს, ესე იგი ყოველი 10 კაციდან 6 კაცი უნდა ამბობდეს რომ ძალიან კარგ სიტუაციაში ვცხოვრობ. თუ არა და გამოდის რომ ჩვენ ვეძებთ ხო ამ ხალხს, რომლესაც პრობლემები აქვს. ამიტომ ვერ გამოვა ახლა რომ გაიფორმონ იმის პროცენტი რა პროცენტზე და საუბარი არის. პირდაპირ გეუბნებით, აი მთელი პასუხისგებლობით ვაცხადებ. საბანკო სისტემის და კონკრეტული დღეს არსებული საფინანსო მოდელის დანგრევის შემთხვევაში ხელფეხი გაეხსნებათ ადამიანებს იმისათვის, რომ გაუჩნდებათ რესურსები. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც საკუთარ ქონებაში აქვთ 100, 150 და 330 ბინა. არიან მევახშეები, რომლის უკანაც დგანან ბანკები და ადამიანებისთვის წართმეული აქვთ ყველაზე მთავარი საცხოვრის. დღეს შიში, რითიც ადამიანებს დღეს შიში აქვთ იმის, რომ ხელისუფლებას დაუპირისპირდნენ და ხმამაღლა განცხადება გააკეთონ, არის რა რეალურად იმ ელემენტარული შემოსავლის დაკარგვის ან თავისი ახლობელი სამსახურის დაკარგვის. რისთვის ჭირდება ეს სამსახური? ჭირდება იმისთვის, რომ ბანკის ვალი გადაიხადოს. ბანკის ვალს არ გადაიხდის, ქონებას კარგავს. ან უნდა მოემსახუროს ბანკის ვალს უცხოეთში, ან აქ ამის საშუალება არ ეძლევა. ეს არის გადასაწყვეტი პირველ რიგში, ამ წნეხის გამო უნდა გავანთავისუფლოთ საზოგადოება და ადამიანებმა რა უნდა იგრძნონ, იცით, ძალიან ადვილია რა ეს გადაწყვეტილებები არის პირველივე დღეს მისაღები. ეს ეკონომიკური მოდელი უნდა დაინგრეს, არ შეიძლება ზემოგებაზე მუშაობდეს რომელიმე ინსტიტუტი და ხალხი ღარიბდებოდეს და უმნიშვნელოვანის რავია. ამის შემდეგ უნდა ჩაიდოს, ნუ ახლა ეს უფასო ფულზე და იმაზე საერთოდ ლაპარაკი აღარ მინდა და ის, მაგრამ უდიდესი რესურსი უნდა ჩაიდოს წარმოების განვითარებაში. ამ რეგიონს აქვს უდიდესი პოტენციალი და აქ უნდა ამუშავდეს საწარმოები. კი ბატონო, გასაგებია თქვენი აზრი. მე მინდა რამდენიმე საკითხი კიდევ შევეხოთ, სანამ ჩვენ დრო მოიწურება. 1999-2003 წლებში პარლამენტში იყავით სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. და სწორედ აი ამ კომიტეტის წყალობით, ასე ვთქვით, მოხდით პირველად ჩვენს რეგიონში, იმიტომ რომ ეს კომიტეტი მუშაობდა ინტეგრაციაზე, ხო ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ რეგიონში. თუმცა ინტეგრაციის პრობლემა დღემდე დგას ჩვენს რეგიონში და რა თქმა უნდა, თუ წარმატებებს გისურვებთ და თუ იქნებით პარლამენტარი, კიდევ დაგხვდებათ ეს პრობლემები წინ და ალბათ გიქნებათ კიდე საშუალება, რომ რაღაც წააშველოთ ხელი ამ ადამიანებს. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება გაკეთდეს ინტეგრაციის კუთხით? მაშინ რას აკეთებდი და რამდენად ეფექტური იყო ეს ყველაფერი? ესე იგი, პირველ რიგში მაშინ სერიოზული პრობლემა ჰქონდა, დაიწყოთ ყველაფერთან ერთად გზის. ჯავახეთს სხვა კავშირი არ ქონდა, 500 კილომეტრი უნდა გაევლო, რომ მოხვედრილიყო თბილისში. პირველადი დახმარება ერჩივნათ გადასულიყვნენ სომხეთში, უფრო ახლოს იყო, გიუმრის რაიონში, უფრო ადვილად ახერხებდნენ გადასვლას პირველადი დახმარებისთვისაც, ლამის ესეთი მდგომარეობა იყო. ერთადერთი ხსნა მაშინ იყო ის რუსული ჯარი, რომელიც იქ იდგა და ის რესურსები, რომელ რესურსებზედაც იდგა ის რეგიონი. ასე რომ თუ რამეს დეზინტეგრაცია ერქვა, ზუსტად ეს იყო და ხალხი იყო გაუბედურებულ მდგომარეობაში. უფრო მეტსაც გეტყვით, 10 სოფელი იყო, რომელსაც ჩუქი ჩვენ გაუყვანეთ, 6 წელი არ ქონდა ჩუქი 2003-ში. ჩვენ გამოყვანეთ რას ნიშნავს პატრონკელა ძალიან დიდი ბოდიში? თქვენც იყავით მაშინ მოქალაქეთა კავშირის წარმომადგენელი იყავით ბოდიში, პარლამენტშიც იყავით პარლამენტარი, თქვენც იმ ხელისუფლებაში იყავით, ის 6 წელიც როცა არ ქონდა თქვენ იყავით მაგდრესა. 6, ხო, 6 წელი და მთლიან ჩვენ არ ვიყავით. კარგი, გეთანხმებით ამაში, რა თქმა უნდა, უბრალოდ როცა ეს გახდა ჩემი უშუალო მოვალეობა, მაშინ დავაზუსტეთ. ჩემი უშუალო მოვალეობა როცა გახდა, დავაზუსტოთ, თორე რა თქმა უნდა, ეხლა ეს ყველაფერი უბედურება, რაც ჩამოთვალე, ის უბედურებები იყო იმ პერიოდისზე, როცა ლაპარაკოთ, იმიტომ რომ 94 წლიდან დაიწყო მოქალაქეთა კავშირი, 95 წლიდან და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იყო მის დროს და მის დროს შეიძლება ითქვას, რომ მისი პასუხისგებლობა იყო როგორც პოლიტიკური ორგანიზაციის. ყველაზე მთავარი პრობლემა მთელი ამ პერიოდის შემდეგ გამოგვიჩნდა ჩვენ ენობრივი ბარიერი, სახელმწიფო ენის ცოდნის პრობლემა გამოგვიჩნდა. ადგილობრივ დონეზე არავის არ ჭირდებოდა ეს და მიუხედავად იმისა, რომ კანონში ეწერა, რომ საჯარო სამსახურში არ შეიძლებოდა სახელმწიფო ენის გარეშე მიღება, მიუხედავად ამისა ეს პრობლემა რჩებოდა და ჩვენ ამ საკითხს ესე ვერ დავაყენებდით, რომ სახელმწიფო ენის უცოდინრობის გამო ადამიანებს ვერ შეუქმნით პრობლემას არჩევით ორგანოებში, სახელმწიფო ორგანოებში, მით უმეტეს რომ ეს პრობლემა იდგა. ამიტომ კანონი
კანონში თუ გვეწერა, რომ არ შეეძლოთ საჯარო სამსახური, დღეს ასადგეს ეს პრობლემა, ანუ ეს არ იყო მარტო მოთხოვნილების პრობლემა. კი ბატონო, სამწუხაროდ. თუ გვეწერა, რატომ ვერ შეუშლით? ვერ, იმიტომ რომ არ არსებობდნენ სახელმწიფო ენის მცოდნე ადამიანები. და ამიტომ ვერ შეუშლით დღეს. ეს პროექტი შეგვნიდით ისეც რომ ესწავლათ. აი, აქ უკვე და წლები შეირდებოდა. აქ უკვე გადავედით იმ ნაწილზე, რაც თქვენ მკითხეთ. სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტში ეუთოსთან ერთად ჩვენ გავაკეთეთ უნიკალური პროექტი საჯარო მოხელეების სახელმწიფო გადამზადების, რომელიც უფრო ფართე ფორმატიანი იყო ვიდრე სახელწოდებაში საჯარო მოხელეების, რომელიც საპილოტეთ გამოიყენა და სხვა ქვეყნებში გამოიყენა ეუთომ შემდეგ ეს ჩვენი გამოცდილება. ეს არის 2002 წელი, როდესაც შევქმნით ჩვენ უცხო ენის სახელმწიფო ენის შესწავლის კაბინეტები, როდესაც ჩვენ შევქმნით სახელმძღვანელო და შევქმნით მეცნიერთა და პედაგოგთა ჯგუფი, რომლებმაც იმუშავეს ამაზე და ეს ძალიან ეფექტური აღმოჩნდა. მე 2014 წელს ნინო წმინდის გამგებელი, ვინც იყო მაშინ, ახლა სამწუხაროდ არ მახსოვს მისი სახელი, მას რო უთხარი რომ ქართულად რო საუბრობ და საინტერესოა მეთქი, შევხვდი 14-ში და მითხა რომ აქ 2002 წელს იყო კურსებიო, სადაც მე ეს ვისწავლეო და ძალიან გამიხარდა და აღმოჩნდა რომ ზუსტად იმ დროს აქვს ნასწავლი ქართული. შედეგის მონიტორინგი გქონდათ იმ პერიოდში 2002 წელს, რამდენმა ადამიანმა ისწავლა ეს ქართული და კიდევ რატომ იქაც ეს პრობლემა? ესე იგი, ძალოვანი უწყების წარმომადგენლები, ოჯახის წევრები, საჯარო მოხელეები, ოჯახის წევრებით და პლუს დაინტერესებული ადამიანებისთვისაც იყო საშუალება, იმიტომ რომ ახალქალაქშიც იყო ეს და ნინო წმინდაშიც. ამის საშუალება და იყო პედაგოგებიც და ციგნების საშუალებაც იყო. 100,000-იანი პროექტი იყო, თუ სწორად მახსოვს, $100,000-იანი, თუ სწორად მახსოვს. როგორ ფიქრობთ, კარგად იმუშავა ამ პროექტი? კარგად იმუშავა, იმიტომ რომ თვითონ ეუთომ შეათფასა დადებითად და ეს პროექტი წაიღო როგორც ეფექტური პროექტი და გამოიყენა ანალოგიური ჩვენი მიდგომებით, პრინციპებით და მენეჯმენტით გამოიყენა სხვა ქვეყნებშიც ეს პროექტი და აქედან თვლი რომ მათი შეფასები ნამდვილი რომ ეს იყო ძალიან კარგი. იგივეს წერდით ქვემო ქართლზეც, გვინდოდა იქ იყო ანალოგიური პროგრამა, მარნეული, გარდაბანი, წალკა იყო ეს პრობლემები. და მე მინდა გითხრათ რომ ეს იყო ერთ-ერთი ძირითადად შემაფერხებელი, იმიტომ რომ როდესაც სიახლეებს ვერგებულობს ქვეყანაში მოქალაქე და მოსახლეობა, როდესაც ვერ ახერხებს ახალი საკანონმდებლო ინიციატივების და კანონების მიღებას იმ დროს, როდესაც ეს გამოიცემა, როდესაც ის არ არის ინტეგრირებული ქვეყნის მშენებლობის პროცესში, ბუნებრივად იქნება პრობლემები და უფრო მეტიც ჩვენ სასკოლო განათლების დონეზე ჯავახეთში ფაქტიურად ემიგრანტებს უზრდიდით. იმიტომ რომ ის ბავშვი რომ ამთავრებდა სკოლას ახალქალაქში და ნინოწმინდა, სხვა გამოსავალი არ ჰქონდა. ის თავის ქვეყანაში, აქ საქართველოში, ესე იგი საქართველო იხდიდა ფულს, რომ სპეციალისტი შემდეგ წასულიყო სხვაგან და სხვაგან ესწავლა მას. აი ამ დღეში ყავდა მოქალაქეები და ყველაზე სამწუხარო ისა, როდესაც ახლა თქვენ მეუბნებით და მეც გეთანხმებით, რომ ეს პრობლემა დღესაც დგას. ამას მარტო მე არ ვამბობ, 2015 წელს მოსახლეობის საყოველთაო აღწერის შედეგებია ეს, რომ 81,000 ეთნიკურად სომეხი ადამიანი ცხოვრობს ჯავახეთში და მხოლოდ 16,000 მაიცის სახელმწიფო ენა. ეს არის რეალობა. სასურველი იქნებოდა შედარება სასურველი იქნებოდა და ალბათ ეს სტატისტიკაც გასაკეთებელი იქნება, რომ მე მაინც მინდა რომაც პოზიტიურად შევხედოთ ამას, რომ იქნება რაღაცა დინამიკა იყოს უკეთესობისკენ. ანუ იქნება მეტი, ანუ იმატებს იმ მოსახლეობის ის რიცხვი, რომელიც სწავლობს სახელმწიფო ენას და მგონია რომ ალბათ მეტნაკლებად ესეც ხდება. ამას ხელი შეუწყო ალბათ იმ გზამაც, რომელიც გაკეთდა და დაახლო ადმინისტრაციის დედაქალაქთან მოსახლეობა და ხელმისაწვდომ ინფრასტრუქტურულ სიკეთეებთან, რაც შეიძლება იყოს აქედან გამომდინარე. ვფიქრობ, რომ შეიძლება ტენდენცია, მაგრამ ნუ ნოლი რო არის თვითონ სახელმწიფოს აქტივობა ამ კუთხით და პრაქტიკულად ნოლამდე როა დასული ინტეგრაციული პოლიტიკა ამ ნაწილში. ნუ ეს არც იხილება, რომ ესეა, რა თქმა უნდა. ანუ დამატებითი ღონისძიებები რაც უნდა ესე დროს კეთდებოდეს, არ კეთდებოდეს. კი ბატონო, დრო გვეწურება, ამიტომ არ მინდა რომ ეს კითხვა დამრჩეს ეთერს გარეთ. ერთი ამბავი უნდა გაგახსენო თქვენი გუბერნატორობის პერიოდის. ნუ თქვენი გუბერნატორობის პერიოდში გუბერნიაში მოხდა აფეთქება. მაშინ თქვენ ეს ამბავი შეაფასეთ ტერორისტულ არა მარტო მე. არა მხოლოდ თქვენ, აქტად, ტერორისტულ აქტად. და ისე მოხდა რომ თქვენ როცა გახვედით გუბერნიის შენობიდან, მაშინ მოხდა აფეთქება და დაშავდა ერთი ადამიანი. ერთი წუთის გასული ვიყავი, ორი წუთის. წლები გავიდა ბატონო გილა და ახლა როგორ აფასებთ იმას და აი თუ შეიძლება სუბრუნდებით იგივე რეგიონში, ასე ვთქვათ, იგივე ადგილზე.
ხო ძალიან კარგი ამის საშუალება რომ მომეცა მე მინდა გითხრათ რომ ხვალე ხდება ზუსტად 17 წელიწადი ტერაქტიდან ეს არის 5 სექტემბერი და ხვალე ალბათ მე ავალდა გარდაცვლილია სამწუხაროდ ის ადამიანი რომელიც ამ ამბავზე ყველაზე სერიოზულად დაშავდა თუმცა ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი დაშავდა ვინ შენობაში იმყოფებოდა მეორე სართულზე ქუჩის მხარეს მათ მიიღეს სერიოზული დაზიანებები, ანუ ნამსხვრევები, შუშის ნამსხვრევებით საახე სხეული დაუზიანდა ძალიან ბევრ. თუმცა იმ უბედურებასთან შედარებით, რაც იქ მოხდა, ნუ ჩათვალეს, რომ ეს ყველაფერი არ, ნუ აღარ გამოსულა სამჯერ თოზე, თორე ეს ადამიანები დღესაც არიან და ღმერთმა კარგად ამყოფოს. ეს იყო საშინელი ფაქტი, მე იმეც ვიტოვებდი, რომ ამას გამოიძიებდნენ და სახელს დაარქმევდნენ, არ შეიძლება ესეთი ფაქტი, რომ გამოუძიებელი ყოფილიყო. დღემდე არ არის გამოძიებული. დღემდე არ არის გამოძიებული სამწუხაროდ და აი ვისარგებლებ ამ ცოტა დროით და იქნებ ისე მოვლენები განვითარდეს თან ხვალია ეს დღე. თუ თქვენ გეკნებათ საშუალება, მე ვაპირებ, რომ აი ავიდე და ბატონ თემურის საფლავი ვნახო და პროდუქტ ჩემ მეგობრებთან ერთად გავიხსენე. ამ ფაქტის დროს არ მოსულა ამას და ფეხი დაკარგა. ეხლა გარდაიცვალა წლების შემდეგ, მაგრამ ნუ ჩემთვის ძალიან ძიმე მომენტია ეს და ეს იყო თქვენთვის განკუთვნილი, ანუ მაშინ ასე გავრცელდა ინფორმაცია, რომ იყო თქვენთვის განკუთვნილი. იცით როგორ არის ცენტრალური კარების სხვათაშორის გადავრჩი ჟურნალისტებთან ერთად, იმიტომ რომ მე დავხვდი ჟურნალისტები ინტერვიუს ასაღებად კიბეებიდან რომ ჩამოვედი და მითხრეს და მე ვთხოვე მათ რომ წყალის პროექტი კეთდება, მეთქი იქ გავრბივარ და მე ახალქალაქში ვარ თქო წასასვლელი და იქნება იქ მოგცეთ მეთქი ინტერვიუ და აღმოჩნდა რომ ჟურნალისტები იყვნენ ტრანსპორტის გარეშე და მე რომ ვაპირებდი იმ კარებში გასვლას და მომყვებოდნენ ჟურნალისტები რომ სადაც ტრანსპორტის ორგანიზება უნდა გაგვეკეთებია, ჩემი მეგობარი შემოვიდა იმ კარებიდან ტრანსპორტით და ამიტომ აღარ მომიწია გასვლა. თორე მოვლენები უნდა განვითარებულიყო ესე რომ მე ამ ბავშვებთან ერთად უნდა გავსულიყავი გარეთ და ის ბომი ალბათ მეტყვა დაიფაროს მაშინ ამოქმედდებოდა და მინდა ვისარგებლო ხა ამ მომენტით ეს ძალიან ძიმე მომენტი იყო და ვთვლი რომ გამოძიებულიც უნდა ყოფილიყო და უფრო მეტიც და კიდევ ერთი რაღაცის თქმა მინდა ძალიან მოკლედ და განცხადებას გავაკეთებ კიდე ერთს რაც მინდა თქვენი გარეთ კარგი იქნება თუ ესეთ დაინტერესებას თქვენ ამ ფაქტთან დაკავშირებით თუ გამოვლინდება სადმე ვიღაცას ეს კითხვები იქნება მოგვეცემა საშუალება ამ წინა საარჩევნო პერიოდში ამაზე საუბრის და მეც რაღაცნაირად რა ვიცი ისე მაქ ძალიან განვიცადე ეს ამბავი და მომიწია პირდაპირ ეთერში ჩართვა და ვიდექი იმ ადგილზე აფეთქების ადგილზე რომ პანიკა არ ყოფილიყო და ხალხს არ ეფიქრა რომ ან შემიშინა ან რამე მომივიდა და ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს აი მინდა გამოვიყენო ეს ფორმატი ივერიის მოსახლეობას შევპირდი ასპინძაში დღეს შეხვედრისას რომ დღეს მეთქი ვიქნები და მომეცემა საშუალება ალბათ რომ თქვა თავიანთი გაყვანილი წყალი აქვს ხალხს უხარისხო რომელიც თვითონ გამოიყვანეს და მრიცხველები უნდა დაუყენონ დღეს რიცხველების დაყენებას თხოვენ და მეუბნებიან რომ გზა არ არის სოფელში, წყალი არ არის, ინტერნეტი ძალიან ცუდი ხარისხის არის და მითხრეს რომ აი ამის შესახებ თქვენ რას გვეტყვითო და ძალიან რცხვენია 2020 წელს თქვენ აი თქვენი გამოკითხვის შედეგადაც რომ ეს გამოვიდა ну, ро ისევ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გვიწევს საუბარი და ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე. ხოდაშორს ეს მარტო ივერიის პრობლემა არ არის, წყალი ბევრი სოფლის პრობლემაა სამცხეჯავახეთში. არა, ზუსტად თქვენი გამოკითხვასაც იმითო გაუსვი ხაზი და უბრალოდ შევპირდი მათ, რომ ამ საკითხს ერთი რაღაცა უთხარი, რომ აი ჩემი მოვალეობა შეიძლება პირდაპირ არ იყოს როგორც დეპუტატის, მაგრამ პირობას გაძლევთ მეთქი, რომ იმ ხალხის ინტერესის სფეროთ ვაქცევ, ვისაც ეს ეხება და ვინც უნდა გააკეთოს. აუცილებლად მიუბრუნდებით მაგ თემას და ბოლო კითხვა არიან კანდიდატები თქვენთან ერთად, რომლებიც იყრიან კენჯ სხვადასხვა პარტიებიდან ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ბორჯომის ოლქში, რომელიმეს თუ არ ვიცი, მოიაზრებთ კონკურენტად, ვინ იქნება თქვენი კონკურენტი, ან ვინ იქნება თქვენი ვინსთან თანამშრომლობთ თქვენ სამაულოდ, ვისთან წარმოგდგენია თანამშრომლობა? მე მაჟორიტარული, ჩემი მაჟორიტარობის საკითხი ალბათ პოლიცაბჭოზე გადაწყდება. მე მაქვს სურვილი, რა თქმა უნდა, რომ ეს ესე გადაწყდეს, როგორ მოხდება, ამას განვიხილავთ იმის მიხედვით, რა პერიოდი იქნება. ჩემი კონკურენტი, ჩემი მოწინააღმდეგე და აი ვისთანაც ვარ სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლაში, ეს არის ის მდგომარეობა, რომელი მდგომარეობაც არის დღეს. აი და სამაგიეროდ ვინსაც მიაჩნია, რომ ეს ყველაფერი არის გამოსასწორებელი, გასაკეთებელი
და ვინც უერთდება იმ ტრიბუნის ამ მოთხოვნას, რომ ეს სისტემა ფინანსურ ეკონომიკური პირველ რიგში უნდა დაინგრეს და სულ თქვა უნდა დაიწყოს ადამიანმა. უნდა გაჩნდეს იმის საშუალება, რომ ადამიანს განცდა იმის კონდეს, რომ პურის პული ყოველ დღე არ არის გადასარჩენი თავისი შვილებისთვის. ეს არის ჩემი კონკურენტი. რაც შეეხება ახლა დანარჩენ კონკურენტებს, თქვენთან ერთად ვიქნები ამ ურთიერთობაში და კონკრეტული კანდიდატები ვიგულისხმებ, ბატონო გელა, ვისთან შეიძლება მოვალთ თანამშრომლობა, მაგრამ თქვენი პასუხისმგებლობა იყო თანამშრომლობასთან, ხო, თანამშრომლებთ ალბათ. თანამშრომლობასთან დაკავშირებით არის მარტივი პრინციპული განსხვავება. ჩვენ რასაც ვითხოვთ და ჩვენ რა მოთხოვნებიც გვაქვს და რაც გვინდა, არავის პროგრამაში ეს არ უწერია. ჩვენ რეალური ცვლილებები გვინდა. ანუ თანამოაზრედ არავის მიიჩნევთ ამ ეტაპზე. არა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ერთი მინისტრი მეორეთი შეიცვალოს, გუბერნატორი მეორეთი, გამგებელი ის ქალაქის მერი სხვა მერი. ჩვენ გვინდა რომ შეიცვალოს სისტემა და უკვე იმ ახალ სისტემაში ადამიანებს კონდეთ საშუალება რომ მოიაზრონ ახალი ხელმძღვანელები, რომლებიც ეფექტურად უხელმძღვანელებ. გასაგებია თქვენი აზრი, მადლობა რომ იყავით ჩვენ. დიდი მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის. დაგემშვიდობები, დავემშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, გეტყვით რომ ჩვენ დღეს საუბრობდით ბოდიში თქვენი პარტიის სახელი ყოველთვის მოუწყდება დავით ჭიჭინაძე ტრიბუნას კანდიდატთან, მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან, ეს არის გელა კვარაცხელია. მომავალ პარასკევს ახალი კანდიდატით დაგებრუნდებით, ახლა კიდე დაგემშვიდობებით ნახვთ.